ეკარო ძეთ 5 დღიდან ჩადეთ პრეზენტაციას და უბრალოდ გაგიდეთ. მე გახლავარ ეკარელაძე, ქუთაის ახალგაზრდულ ცენტრის კოორდინატორი. და მე ძალიან მოკლედ გაგაცნობ ჩვენი ახალგაზრდული ცენტრის საქმიანობას. ახალგაზრდული ცენტრი დაფუძნებულია პროექტ ეროვნული ინტეგრაციის გაძლიერება საქართველოს ფარგლებში. სადაც ამ ეტაპზე 14-დან 22 წლამდე ასაკის ახალგაზრდები არიან გაწევრიანებული, დაახლოებით 500-მდე ახალგაზრდა. ესენი არიან ეროვნული უმცირესობის წარმომადგენლები, იძულებით გადაადგილებული პირები, მშობლების სურნელობას მოკლებული ახალგაზრდები, განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირები, სოფლის მაცხოვრებლები და სოციალურად დაუცველი. ჩვენ ჭედრო თანამშრომლობთ საგანმანათლებლო დაწესებულებებთან, საინფორმაციო, ანუ ის ღონისიებები, რომელსაც ძალიან ხშირად ვატარებთ, ეს არის საინფორმაციო კამპანიები, საგანმანათლებლო ღონისიებები, სოციალური კვლევები და ადვოკატირების კამპანიები. ფონთან პროექტმა თანამშრომლობა დაიწყო 2014 წლის თებერვლიდან და ძალიან მოკლედ გეტყვით პროექტი მეგობრული გზებთან თანამშრომლობით, რა განვახორციელეთ აი თებერვლიდან დღემდე. გაიმართა პროექტი მეგობრული გზების პრეზენტაცია პირველში ქუთაის ახალგაზრდული ცენტრის წევრებისთვის. ჩვენ ძალიან ვწირდებით, რომ თანამშრომლობთ პრობაციის ეროვნულ სააგენტოსთან და შესაბამისად პრობაციონერებისთვისაც ჩატარდა აღნიშნული პროექტის პრეზენტაცია, ასევე ქუთაის ახალგაზრდული ცენტრის წევრებისთვის, ახალგაზრდული პარლამენტის წევრებისთვის, ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებისთვის და სოციალური დაუცველი პირებისთვის. ეს პრეზენტაციები ტარდებოდა როგორც ცენტრებში, ასევე საგანმანათლებლო დაწესებულებებში, კერძოდ სხვადასხვა საჯარო სკოლებში. მოეწყო სადისკუსიო კლუბის შეხვედრები საგზაო საფრთხეების და პირველად სამედიცინო და დახმარების საკითხებთან დაკავშირებით და ახალგაზრდების მიერ ჩატარდა საგანმანათლებლო დაწესებულებში ეგრეთ წოდებული ტოპ-ტრენინგები, რათა სხვა ახალგაზრდებსაც მიცემოდათ იმ შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად გაერცელებინათ ერთობ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც პირველად სამედიცინო დახმარებას ეხება. ასევე გაიმართა თანატოლთა განათლების ტრენინგები საჯარო სკოლის მოსწავლეებისთვის და ორგანიზება გაუკეთდა საინფორმაციო და ადვოკატირების კამპანიებს, რომელიც ეხებოდა ზებრა გადასასვლელს და ძალიან მნიშვნელოვანი იყო და საინტერესო ახალგაზრდებისთვის აქცია დაუთმა გზა ქვეითს. გარდა ამისა, ახალგაზრდული ცენტრის წევრებმა, ვთქვათ, ძალიან დიდი სიხალისით მიიღეს მონაწილეობა ეგრეთ წოდებული პრობლემური ან სახიფათო მონაკვეთების და შავი წერტილების გამოვლენაში. კონკრეტულად ეს ეხებოდა ზებრა გადასასვლელებს სკოლის მიმდებარე ტერიტორიებზე, რომელიც საერთოდ არ არსებობდა. ასევე ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს ეხებოდა საგზაო ნიშნების არარსებობას, რომელიც ნამდვილად საფრთხეს უქმნიდა საგზაო საფრთხეებას. და ასევე შუქნიშნების არარსებობა საჯვარე დინებზე. ეს არის პრეზენტაციების ამსახველი ფოტოები, რომელიც წარმოგახსენეთ, ეს თანამშრომლობის განათლების ტრენინგები, მეგობრული გზების პრეზენტაცია პრობაციონერებისთვის და საინფორმაციო კამპანიები, რომელიც ჩატარდა საზოგადოების სხვადასხვა ფენისთვის, ეს იყო როგორც მძღოლები, ასევე ქვეითად მოსიარულეებისთვის. ეს არის სტატისტიკა, რომელიც ნამდვილად კარგად აჩვენებს საგზაო შემთხვევების დისკუთხით მოსახლეობის ინფორმირებულობას, რომელიც წარმოგახსენეთ. და საამაულოდ რა ღონისიებებს გეგმავს ახალგაზრდული ცენტრი აღნიშნულ პარტნიორობის ფარგლებში. ეს არის საგზაო შემთხვევების დის ხელშემწყობი ფაქტორების კუთხით. პირველი ეს არის მძღოლების ქცევა, რომელიც ვლინდება შიჩქარის გადაწარბებაში და ასევე დაუცველი გზის საფარის მდგომარეობაში, რომელიც ნამდვილად ქმნის საავარიო სიტუაციას. ასევე ფეხით მოსიარულეთა ქცევის გამოვლენაში, რომელიც ვლინდება შემდეგში, ეს არის მათი ნასვამ მდგომარეობაში ყოფნა, ასევე ცუდი გზა და მათ მიერ ნაკლები ინფორმაცია საგზაო უსაფრთხოების წესთან დაკავშირებით. ასევე გზის დაგეგმარების პრობლემა ძალიან ხშირ შემთხვევაში გვაქვს ისეთი შემთხვევებიც, როდესაც ქალაქში აი სკოლა და ცენტრალური ტრასა ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან და საერთოდ არ არსებობს
იქ არც ებრა გადასასვლელი, არც რაიმე შუქნიშნები, არც სიჩქარის შემაკავებელი შესაბამისი აბრები და ასე შემდეგ. ასევე ქალაქში ძალიან რთული მდგომარეობა არის მანქანების დიზაინის მოწყობის კუთხით, რომელიც ეხება უსაფრთხოების ბალიშებს და საავარიო მუხრუჭებს. და ასევე შემიძლია აღნიშნო, რომ ძალიან რთული მდგომარეობა არის ჭაჭავადის გამზირზე, სადაც არ არის შეზღუდული და არ არსებობს არნაირი ლიმიტი სიჩქარის გადაჭარბებასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება სატვირთო ავტომობილების გადაადგილებას. კი, ამ ეტაპზე შეუძლიათ. ალბათ იმ ცენტრალური მაგისტრალის მშენებლობის შემდეგ სავარაუდოდ ეს პრობლემა მოიხსნება, თუმცა ამ ეტაპზე ეს პრობლემა ნამდვილად გვაქვს. სამომავლო გეგმებში ასევე შედის მეგობრობისების პრეზენტაცია იმერეთის მუნიციპალიტეტში, საინფორმაციო კამპანიები სხვადასხვა ორგანიზაციებში, ეს შეეხება ქვეითთა ინფორმირებულობის ზრდას, მათი უფლებების, ასევე ადვოკატირების კამპანიები ზებრა გადასასვლელთან სკოლების მიმდებარე ტერიტორიაზე, სოციალური კვლევის ჩატარება საგზაო უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით, ვიდეორგოლის მომზადება საგზაო უსაფრთხოების თემაზე და ფოტოკონკურსი ახალგაზრდებისთვის, ვინარღვევს საგზაო უსაფრთხოების წესებს. ამის ალბათ ნამდვილად წაახალისებს ახალგაზრდებს და უფრო მეტი ჩართულობა იქნება მათი აღნიშნულ პროექტში. და ჩვენ ვთვლით, რომ ალბათ ფეხით მოსიარულეთ უფლებების დაცვის კუთხით პასუხისმგებლობა, როგორც ქვეითად მოსიარულეს, ასევე სახელმწიფოს და ყოველ მიწყებას უნდა დაევალოს, ვინც პასუხისმგებელი არის ამ კუთხით, და ასევე კანონმდებლობით და იმ საადვოკატო კუთხით უნდა მოგვარდეს, და როცა ყველანი იქნება პასუხისმგებელი, მაგრამ შესაბამისად ცხოვრების დაცული იქნება და ის ქვეითად მოსიარულე. გარდა ამისა, მინდა შევეხო ძალიან მოკლედ იმ პრობლემებს, რომელიც კიდევ არსებობს ქუთაისში. ეს არის საგზაო განათების სისტემის არარსებობა, ტროტუარებზე მანქანების მოძრაობა და ძალიან ხშირ შემთხვევაში როგორც პარკირება ისე არის გამოყენებული, რაც ნამდვილად უქმნის ქვეითს გადაადგილების პრობლემას. ასევე არ არსებობს და ფაქტიურად თუ კი არსებობს ფუნქცია დაკარგული არის შიდა გადასასვლელები. ასევე სატრანსპორტო საშუალებების რიცხვი მუდმივად იზრდება და არ კონტროლდება მათზე სიჩქარის ლიმიტი. და სკოლის მიმდებარე ტერიტორიებზე ზებრა გადასასვლელების არარსებობა. ასევე მინდა აღნიშნო ბოლო პრობლემა, ეს არის გზებზე ავტოტრანსპორტებისა და ადამიანების ერთმანეთში არეული მოძრაობა, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ცენტრალურ გზებზეც, როგორც სკოლის მიმდებარე ტერიტორიებზე, არარსებობს ზებრა გადასასვლელი. მადლობა ყურადღებისთვის.